სამეგრელოს გამორჩეული დანიშნულების ადგილი. ნოქალაქევი. მზისა და ოქროს საწმისის მხარეში ნოქალაქევი კოლხეთის და ეგრისის ეპოქაში გამოგზაურებთ. უძველესი ციხე ქალაქი კავკასიაში უდიდესია. აქ კედლები მრავალ ისტორიას ინახავს. კლდეში ამოკვეთილი საიდუმლო გვირაბი კი მისტიურ დედამოკას ხეობაში გადაგიყვანთ. თერმული წყლები, ტრავენტინის ჩანჩქერი, ზურმუხტისფერი ტეხურის წყალი, ყანჩების საბუდარი, ნოქალაქევი, ისტორიისა და ლეგენდების ციხე ქალაქი. აღმოაჩინე სხვა სამეგრელო.